დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ვალერი შოშიაშვილმა ბრიფინგი გამართა და თვითმმართველი თემი თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელი ალექსანდრე შათირიშვილი საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივ ფლანგვაში დაადანაშაულა. როგორც შოშიაშვილმა მედიასთან განაცხადა, იანვრიდან დღემდე თელავის თემის მუნიციპალიტეტს სარესტორნო მომსახურებაში 10,000-მდე ლარი აქვს დახარჯული. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ვალერი შოშიაშვილმა ბრიფინგი გამართა და თვითმმართველი თემის თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელი ალექსანდრე შათირიშვილი საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივ ფლანგვაში დაადანაშაულა. როგორც შოშიაშვილმა მედიასთან განაცხადა, იანვრიდან დღემდე თელავის თემის მუნიციპალიტეტს სარესტორნო მომსახურებაში 10,000 ლარამდე აქვს დახარჯული. დოკუმენტებში კი მიზნობრიობა განსაზღვრული არ არის. დღევანდელი სოციალური ეკონომიკური გაჭირვების ფონზე, მაშინ როდესაც უამრავ ადამიანს არ აქვს ლუკმაყური, მე მინდა წარმოვადგინო და მოსახლეობისთვის საჯარო გავხადო იმ მენიუს ჩამონათვალი, რასაც ბედავს და ადგილობრივი ხელისუფლება ბიუჯეტის ხარჯზე უკეთავს სხვადასხვა რესტორნებს. ეს არის ქამასოლკოს სულგუნი, წვადი, ღანძილი, უძლის წვადი, ტვინის ჩაშუშული და ასე შემდეგ, ჩაკაფული და ხინკალი და რა ვიცი. ერთი დღე მიდიან ქეიპობენ, მეორე დღეს გამოდიან პახმელიაზე. თელავის თემის მუნიციპალიტეტის გამგებელი ალექსანდრე შათირიშვილი აცხადებს, რომ სარესტორნო ხარჯის გაწევა მხოლოდ იმ შემთხვევაში ხდება, თუ მუნიციპალიტეტში სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით სტუმრები ჩამოდიან. გამგებლის თქმით, ხარჯი ბიუჯეტში გათვალისწინებულია და კანონიერად იხარჯება. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს დამტკიცებული ბიუჯეტი, საკრებულოს მიერ დამტკიცებული, რომლითაც ხელმძღვანელობთ ჩვენ ხარჯების მიხედვით. აღნიშნულ მომსახურებაში გვიზის ჩვენ წლიური 27,000 ლარი. ხოლო დღეის მდგომარეობით გახარჯული გვაქვს 8,000 ლარი, ანუ 4.5-ში ზუსტად ახლა ამოვიღე 8,000 ლარამდეა გახარჯული. ასე რომ ბიუჯეტში ჩვენ დარღვევა და არამიზნობრივი ხარჯი არა გვაქვს. მოგესწრებათ, სხვა რაიონზე მეტი სტუმარი ყავს თელავს, სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება და მათი გამასმინძლებისათვის მიხდება ხარჯების გაწევა, მაგრამ იმაზე მეც და იმდენსაც არ დავხარჯავთ ალბათ, რაც ბიუჯეტი გვაქვს გათვალისწინებული. ჩვენ შევეცადეთ გადაგვემოწმებინა ვალერი შოშიაშვილის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტები. ერთ-ერთი ასეთი დოკუმენტის მიხედვით 15 აპრილისთვის გამგეობამ სარესტორნო მომსახურებისთვის 1,264 ლარი გამოყო. როგორც აღმოჩნდა, არც მუნიციპალიტეტის საიტზე და არც სოციალური ქსელის შესაბამის გვერდზე ინფორმაცია 15 აპრილის თელავში დელეგაციების ან კონკრეტული სტუმრების ვიზიტის შესახებ არ მოიძებნა. თავად გამგებელმა ამ დღის ჩამოსული სტუმრების ვინაობა ვერ გაიხსენა.